დროში გაჭიმული ყველაზე დიდი და ცუდი სიზმარი, რაც შეიძლება ითქვას აი ამ განვლილ მატჩებზე საქართველოს ნაკრების მონაწილეობით. ეს არის ერთადერთი გამონაკლისი, როდესაც წინასწარ ვიცი სამწუხაროდ, რომ კოსოვოსთან შეხვედრაც იქნება მორიგის სერია, გაგრძელება იმ ყველაფრისა, რაც იყო, რაც ვნახეთ. მე გადაცემაში წაღნიშნე, საგოლე გადაცემაში, სექტემბრის მატჩების შემდეგ, რომ როცა გუნდი თამაშობს ისე აბსოლუტურად რაღაც უემოციოდ, როგორც ითამაშა სექტემბრის შეხვედრები და ეს შეხვედრა საბერძნეთთან, ჩანს ჩემთვის, რომ გუნდში არ არის კომფორტი, არ არის ურთიერთგაგება და არ არის ჯანსაღი გარემო, რაც ჯერჯერობით ხოლმე ჩემი ვარაუდია, მაგრამ ფაქტია, რომ აშკარად ეს ნაკრები ამ კონკრეტულ მომენტში ძალიან ცუდი მიმართულებით მიდის და დიდი მოლოდინი კოსოვოსთანაც მე არ მაქვს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან ცუდია ის, რაც ხდება, თუმცა ფაქტია, რომ კოსოვოსთან შანსი ბევრი არ გვაქვს. ყველაზე ცუდი რა არის, ცით უიმედობის განცდა, როცა არ გაქვს შენი ქვეყნის ნაკრების იმედი. მაგრამ მაინც ვფიქრობ აი ამ კონკრეტულ თამაში კოსოვოს წინააღმდეგ ჩვენი ბიჭები მოახერხებენ კონცენტრაციის მოკრებას და მოგება თუ არა ვფიქრობ, რომ არ წავაგებთ მაინც და ჩემი პროგნოზი იქნება ფრე. მენტალურად არის გუნდი გატეხილი სექტემბრის თამაშების შემდეგ, არაფერი გამოსწორდა, განწყობა არ არის გუნდში აშკარა ეს თამაში მოედანზე იგრძნობა და ვერ ვხედავ იმის საფუძველს, რომ რაღაც გარდატეხა მოხდეს და ეს განწყობა შეიცვალოს და ფეხბურთელები უფრო მოტივირებულები იყვნენ, უფრო მონდომებულები, მათში მონდომებას ვერ ვხედავ საერთოდ. არ ვიცი, რთული სათქმელია ხა, რა და არის ამის მიზეზი. კომპლექსური საკითხები შეიძლება ბევრი მიზეზი დავასახელოთ, მაგრამ სანიოლი ვერ ახერხებს ფეხბურთელების მოტივირებას, ან ფეხბურთელებს არ აქვს ქვეყნის სიყვარული. სამწუხაროდ, სათქმელი არაფერი მაქვს.